이거 빠나고 운동이도 빠나고 소스 외로 펄스 가와게 외로 펄스 협수의 마그라 문도 없고 위트고에 포도트 위트고에 사람 없고 소스 외로 펄스 가와게 외로 펄스 협수의 마그라 마블리시다 운동 아블리시다 위로 빠나게 라우 타워 블랏 위로 빠나게 비마세 트라도 마체미 카바키아 세티 우임에도 라돔 뇌용브레비안 무드 비바톰 꼬다페릭 아르가티키네 바오 რადონ ვიჯერებ ჩვენ კოლოჯერზე როდემდე გაგრძელდება ერთი და იგივე რამდენ ხანს გაძლებს ეს ქალაქი რამდენ წელიწადს 50-ს 40-ს 30-ს 10-ს თუ 5-ს რადომაა ჩვენი ერთადერთი საზრუნავი საკვები და ბანკის ვალები რადომ არ უნდა არც ერთ მდიდარს ქალაქს დაეხმაროს თუ ისეთი უიმედოა ქალაქი რომ არაფერს აღარ აქვს აზრი რადომ არავინ არაფერს ამბობს საერთო პრობლემებზე ქალაქის პრობლემებზე რატომ არ აქვს ქალაქს ნორმალური პრესა, ტელევიზია და სადარია ჟურნალისტები? რატომ არ 8 საათის მერე ქალაქი მკვდარი? სად იკარგება საზოგადოებრივი ტრანსპორტი დღის ბოლოს? რატომ არ ანაღრევს არც ერთ ხელისუფლებას ჩვენი ქალაქი? რატომ გაყიდა სახელმწიფო მთლიანი პორტი? რა სარგებელი მოაქვს იჯარით გაცემულ პორტს ქალაქისთვის? რატომ არ გვაქვს კინოთეატრი? რატომ არ აქვს ბავშვებს ატრაქციონები? რატომ მიდია ნიჭიერი ახალგაზრდები ქალაქიდან და რატომ არც დილობს ქალაქი მათ შენარჩუნებას რატომ აქ ზები ასეთ მდგომარეობაში რატომ აქ ქალაქში ამდენი უპატრონო ძაღლი რატომ არ რომ ყოველთვის ვითხოვთ მერად ფოთელს ვირჩევთ და შემდეგ არასდროს ამაფელს აკეთებს როდის მოგვარდება ფეხბურთის სტადიონის ამბავი როდემდე უნდა ივარჯიშოს რაგბის სტადიონზე ფეხბურთის გუნდმა როდის მოეწყობა კანალიზაცია? როდის მოეწყობა სანიაღვრეები? როდის შეძლებს ქალაქში თავისუფლად გადაადგილებას ნებისმიერი ფიზიკური შესაძლებლობის მქონე ადამიანი? როდემდე აპირებს ადგილობრივი ხელისუფლება გარემოვაჭრების აფრით ქალაქის გალამაზებას? რატომ ვაძლევთ მერიას, ეპარქიას და ნებისმიერ მსურველს ყველაფრის უფლებას? რის გამო განადგურდა ამდენი შენობა? როდემდე გაძლევს მოურელი კულტურული მემკვიდრეობა? როდემდე გაძლევს ავარიული ხიდი ქალაქის შემოსასვლელში? პასუხს ვინ აგებს თეატრის მშენებლობაზე? რატომ არავის უხს მამნე ნივთიერების სპორტში დაცლაზე? როდის მოვითხოვთ რომ რავე შეიცვალოს? მე რას ვაკეთებ იმისთვის რომ კარგის წინ შევცვალო რავე? რატომ არ იმადებიან ბავშვები ფოჩში? როდემდე უნდა იყოს საშიში მშობიარობა? მიშველეთ! მიშველეთ! გვიშველეთ! Wie schwer wird! Wie schwer wird!